განაგზობთ გამოშვება სახალხო დღესასწაულზე დასრებას კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამ დრომდე ვერ ახერხებენ ადგილზე კვლავ რჩება საპატრულო პოლიცია ისინი მთელი დღის განმავლობაში დიდგორის გადასახლებთან არიან მობილიზებული ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები დიდგორის მისასვლელთან ფეხით მივიდნენ მას შემდეგ რაც საპატრულო პოლიცია მათი სამაშტო ტაქსების საგზაო მოძრაობის წესების დარღვევით გააჩერა და საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა ახალგაზრდების ნაწილმა დიდგორამდე მისვლა კერძო ტაქსებით მოახერხა სამაშტო ტაქსების მძღოლებს პოლიცია მორასლარიანი ჯარიმის ქვითრები ამოუწერა ისე რომ მათვის არ განუმარტავთ თუ რატომ გადაიყვანეს მანქანების საჯარიმო სადგომზე პატრულმა 10-ზე მეტი ქართული ოცნების სამაშტო ტაქსი ერთი და იგივე დარღვევისთვის თბილისის სხვადასხვა უბანში გააჩერა მე როგორც ხედავთ აქ საპატრულო პოლიციას აქ გზა გადაკეტილი არ გვაძლევენ უფლებას რომ საერო დღესასწაულს დავესწროთ ჩვენ ერო დღესასწაულს დავესწროთ ეს გაბედა დღეს მიხეილ სააკაშვილმა და უთხრა ყველას რომ ვისაც გაცვიათ ნაციონალური მოძრაობის მაისურები ჩვენ შეგვიძლია დავესწროთ დიდგორობას და ვისაც აცვია ქართული ოცნების და გნებავთ რიგითი მოქალაქეები რომლებსაც ჰქონდათ სულო დასწრებოდნენ ამ გონიციებას აეკრძალათ ასულიყვნენ დიდგორს გაგვაჩერეს გზაზე უმიზეზოთ პატრულმა წაგვართვეს მანქანა მაგის შემდეგ ვიდექით სიცხეში დავკდოვეს აი სრულიად უმიზედოს შემდეგ ფეხით მოვაწყეთ მსვლელობა მე მეგობრებმა რაღაც ერთად მოვიფიქრეთ და მაინც ამოვედით დღეს და ერთად გავართ აი ამდენი ვართ დღეს შეგიძლია შეხედოთ საპატრულო პოლიციამ დიდგორობაზე მიმავალი ქართული ოცნების სამაშტო ტაქსები თბილისში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის მიზეზად გააჩერა სამი სამაშტო ტაქსი, რომლებსაც ოცნების ახალგაზრული მოძრაობის წევრების ახალხო დღესასწაულზე გადახავდა. საპატრულო პოლიციამ საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა ახალგაზრდების თქმით სამართალ დამცავები მათ ჯერ კიდევ ოფისებიდან აედევნენ. სამრცხინო არის რაც ხდება ეხა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არ უშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ თუ რა ვიცი გლოობენ შეიძლება ეხა ზუსტად არ აღვაქვს დაკვირვების საშუალება. კიდე ერთ რაღაცას მინდა გაუსვა ხაზი, აქ არის სოფლიოში ყველაზე კორუმპირებული და სამრცხინო და უზნეო პოლიცია, რომელსაც სააკაშვილი უწოდებს ხოლმე ხშირად ყველაზე რეფორმირებულს და დემოკრატიულს. სიაში წერია რა მანქანების ნომრების გვიწერია, უშვებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცეთ. და სია ვინ გადმოგცა და გარგით? თვითონ რა, რა სია ვინ გადმოგცა? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ ანკარებს. და ესენი მანქანით არ არის? ჩვენი ყველა მარშრუტკა გაჩერებულია, აი ბიჭები ეხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური მეგონი, რომ თვით დღესასწაულზე არ გუშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის, რომ გვაჩერებენ და ყრიან მარშრუტკებინა გუჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედიან.